Ciao, carot. Brocoli magram patara, socoi bivit da dava kutsmat, sota nu am chele, biarunda ei. Rosalia patara biune, rosai se une dava kutsmat, sot patara obro. Ise vime ure prom druara guaxara. Brocoli tz amovaduchet. Brocoli tz amovaduchet. Cu da gadauri. Ibat, nu da dava carot, dava carot. Tzurila dajrili, tesle bgamu grili, ai se cubic ibat. Pamidori romesas gani tradeba, arcir deba. Echla utspa dava jrime, tuane caps. Gani movat. Ցალე მოვაცალე კანი კი ბატონო კარგი კამა ოხრა ხუში და თუ დამეხმარები ძალიან კარგი იქნება აი ეს დამიჭერი და მე გეტყვით ახლა კამა ოხრა ხუში და კინძი დახობით ერთი რაოდენობა კინძი და მწვანე ხახვი ვაყრი ახლა ბარდას მწვანე ბარდას კი ბატონო რომელიც არის თუთის ორგანული წყარო და თუთი აიღებს მონაწილეობას ძალიან მნიშვნელოვან ჩვენი იმუნური სისტემის მთავარი ჯირკვალი არის თიმუსი რომლის ჰორმონების სინთეზში იღებს მონაწილეობას ისე რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია დიახ მნიშვნელოვანი პროდუქტია ისე ბავშვისთვის რამდენად ძალიან კარგია თავს ვიკავებთ ბავშვებს არა არა ყველასთვის ყველასთვის როდესაც ჩვენ აკეთებთ წნიანს და იქ არის პატარა ყველა სხვადასხვა დასახელების ინგრედიენტები და არ არის რაღაც მთელი რა ქვიან ერთ რომელიღაც კონკრეტულზე აქცენტი გაკეთებული ერთგვაროვანი საკვები როდესაც არ არის მაშინ არ არის პრობლემა მაგრამ ეს ბარდა ოღონდ ძირითადად ხო კონსერვის სახით ხო ბატონო ეხლა ჩვენ გაყინული ვიყიდოთ თუ როგორ იცით რა კონსერვის სახით ჯობია იმ გაყინული ტყიდვას მაგრამ თუ სახში გავაკეთებთ და მოвხარშავთ ყველაფერს ის ჯობია მაგრამ უნდა დალბე საოცნებლად წინასწარ შემდეგი ნაბიჯი იქნება ნება ნახეთ ჩირებით რომელიც მე მინდა გითხრათ რომ ეს ჩემი დამზადებული ჩირებია რომელსაც გავგიჭდი და შეგიჭამეთ მე რატომ არის ძალიან გემრიელი იმიტომ რომ ეს არ არის ესეთი ტრადიციული წესი დაჭერი გადააფარე მარდა და მთელი ერთი თვე ახმე არა არაჩვეულებრივი დანადგარი არის რომელიც შევიძინე და ერთ დღეში დავაშრე ჩირები სულთა გემრიელი და რა ვიცი ვიცი რომ არც გარეცხვა ჭირდება ამას და სტრაფი კი ბატონო ეს ჩირები რატო ჩავყაროთ იცით იმიტომ რომ ამტრიოთ და ისე ჩავყაროთ ან მოდით ან ეს შავიკლიავი და ისა. კი ბატონო. იმუნიტეტისთვის ვაშლი არის ეს ანტონოვკა, რომელშიც დიდი რაოდენობით რკინაა. გარდა ამისა გვეუბნებიან, რომ ჩირებში დიდი რაოდენობით არის შაქარი, მაგრამ ეს ორგანული შაქარია და ადამიანის ორგანის ორგანული შაქარი ჭირდება. თავისებურად სიმჟავიანობას აძლევს. ვაშლი და ქლიავია, ხო? ვაშლი და ქლიავია, დიახ. და ჩვენ კიდე აქვს კომში, რომელიც ვერ მოვასწარით და თქვენ ასეთივე წარმატებით შეგ ძლიერ კომში გავწყნათ ან არ გავწყნათ წვრილად დაჭრათ ისიც ოდნავ წამოხარშოთ გაანიტრატოთ და აი ამ ბოსტნეულის წვნიას დაუმატოთ ეხა შემდეგი ნაბიჯი გჩვენა ჩვენ მე მგონი წყალი უნდა დავასხათ ხო წყალი უნდა დავასხათ მდუღარე და რაც თავარია კიდევ ეხა ჩვენ აგვაქვს წარმოდგენილი წითელი წიწაკა მაგრამ ჩვენ წითელ წიწაკას არ ხმაროთ ხმაროთ ამაში მწვანე წიწაკას იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმში დიდი რაოდენობით ლორწო გროვდება არასწორად მოხმარებული საკვებისაგან და ლორწოს წარმოშობას უშლის ხელს მწვანე წიწაკა რომ მთლიან წარმოიდგინეთ ეხა ეს არის მწვანე წიწაკა და ჩავაგდეთ მწვანე წიწაკა ერთი წალი დავასხეთ მდუღარე წალი დავასხეთ ჩირები უჰუჰუ რა კაია კი ბატონო ისე მოგა კი ბატონო ნამდვილი შემოდგომა არის იქ კი ბატონო და თქვენ თუ დამაწყებინებთ ნიანის მირთმა დიეტოლოგისაგან მარილი ოღონდ მარილი მარილი კი ბატონო ოღონდ ხა მე გაჩვენებთ მთელ ქვაბში ვყრი მაგრამ ქვაბში არასდროს არ ჩაყაროთ მარილი თქვენს თეებში რომ გადმოიღოთ თქვენს ულუფაზე გემრიელად მოაყარეთ მარილი, იმიტომ რომ მარილი აუცილებელია ჩვენი ორგანიზმის ნორმალური ფუნქციონირებისათვის, ღვიძლისთვის, თირკმლისთვის, სისხლისთვის, ნაწლავებისთვის, პერისტალტიკისთვის, ყველაფრისთვის და არ დაიჯეროთ თუმე მე მახსოვს რომ ერთ ჩაისკოვზე მეტი დღის განმავლობაში არ არის მაგრამ ზოგიერთი ამერ ჩაისკოვსაც არ ხმარობს რატო იმიტომ რომ არ აქვს მოთხოვნილება ანუ თქვენს ორგანიზმს დაუგდეთ ყური და კონდარი ცოტა რატომ კონდარი იმიტომ რომ ეხლა არის შემოდგომის პირი გაციების ალბათობა არის ძალიან მაღალი და ეს არის ჩვენი იმუნური სისტემისთვის არაჩვეულებრივი და თქვენს ტიპს მე მოურიეთ ეხლა კონდარი რო
Zruna, vreo argapțiv, da. Iba, da, nu, ara, gocșura, megam, ciurua. Eta, rugori perebia, da. Nerebi, da, havana, hoimitor, tavari, sari, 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 Da, ne-am lăsat gata, uite, sot ce ne Da, odinau roșie grill de ba. Da, odinau roșie grill de ba. Aruiți, ha, operatorii, biram de neat. Ceai scozit, antaterac ozit, mathove ozit, odinau roșie grill de buze. Ai ciclu suale badoba, ce n-a ucile blat unde David suat. Într-o ce n organis, da ce n zguizlis, camudume bit, zguizlis, temperaturi, samcevi, producti, arșcirdeba, unde dava suenot, ragaz gargo, în perioada ce da nahet rugoraris, monacule, obitagararis, iseti, ai da ușat, agresiuli, care italian se vitamine italian, dat virtuli italian, rogor kitrat uhvat hararis moțodebuli, sako ebi producte imitor zantar și asetui se nivtiere batat sularis, mainz șenelebuli, ho? Mainz zinaus organism, amitom is sasi coțhlo zalebi, rumelic manunda sako ebi skadamușave baze da harjos, ho maximal urat organismit stilopstrum, advila da satvi sebeli, sako ebi nivtiere bebi miigos, Rom, Nelnela, rachteba Nelnela. Nelnela, drogueț ureba. Nelnela, drogueț ureba. Casa nu e da, da, Tetri compost osi. Sau vă uitați cum îi rebulați apiloti romari. Schomiți tara. Is echmareba. Da, erist altecas. Ucis mokmede bas echmareba. Sau ebi produse. Scadamușaue bas echmareba. Da, mașii aris răgat. Unic aluri ferment ebi iseti. Romesat gamu ax organismidan toxine. Pentru că ar mai bine te ha marils ram de suagrit. Ho, ai am damușaue bis bros. Nilzet cu anzan sudim. Dam reacția Gecnebodat, imitoro, titko, serti, șehaduit, sasar geblo, mai insta, mai insta, arunda, igos, igive, marilis, raudeno, bidan, gamom, dinare. Chuen eha, nivris, snils, ovel, dreta, ovel, zutas, ceant, te dreși, dilașu, adresa, ramos, araho, esari, zalian, didi, șuia, tobar, odesa, chuen, șez, leba, nivris, snili, atașir, tre, mogvides, mogvides, lobios, taner, te dau, șuat. Da, lobios, ax, lobio, kmenis, tuiton, mjave, garemos, organiși, da, mjave, garemos, gatut, iane, baro, mohte, sa, cauți, și le place cum fii de bătrâni. Magram găcnia tu adamia să acum îi drag îl ebam.
hipertenzii sadmi, anu magali cnevi sadmi, ho, iseti cnilebi, romeli, ძალიან დიდი რაოდენობით იწოვს მარილს, aseti cnilebi, ჩვენ არ უნდა მივიღოთ. Ai ცალკე აწყვია, ეს cnilebi, რომელიც დიდი რაოდენობით შეიწოვს მარილს. Მაგრამ ამ შემთხვევაში დიდი რაოდენობით არა, პირიქით, ეს არის ყველასათვის ძალიან სასარგებლო. Მაგრამ ჩვენ ყველაფერთან ერთად ხომ არ ჭამთ, არა, ჩვენ ყოველდღიური მოხმარების პროდუქტი არ არის, ამიტომ ჩვენ ყოველდღე რაც არ უნდა მოვიხმაროთ, ყველაზე კარგი რა არის. Დაუგდოთ ყური ჩვენი ორგანიზმი რას გთხოვს, გთხოვს მჟავეს. Ესე იგი, ზემჟავე რეაქცია ჩვენს ორგანიზმში და ორგანულ მჟავეს ითხოვს, იმისათვის რომ ის მჟავე გარემო ცოტა ტუტიანობისაკენ წამოიყვანოს. Ესე იგი, მაშინ ჩვენ როგორ უნდა გავაკეთოთ, იცით? Მოდით ჩამოთვლი ინგრედიენტებს, ჩვენ დაგვჭირდება ამ წნილის გასაკეთებლად დაახლოებით ერთი და რა, სტაფილო ერთი. Სტაფილო, იცით როგორ უნდა დაგვჭირდება ჯერ უცფად ჩამოთვლი ინგრედიენტებს და შემდეგ უკვე განვარცოთ ლაპარაკი როგორ და რანაირად. Დაგვჭირდება ერთი მოზრდილი კომბოსტო, დაგვჭირდება ასეთი ბაჰარის წიწაკა, მარცვლები, მარილი დაგვჭირდება და ფილის ბიზაშვილია. ხო, შავი პილი მათი ოჯახის წრიდან არის, დაგვჭირდება სტაფილო და როგორც თამარი ას ქალბატონი ას მათი ჯეჟავს, ესე ვთქვა, კომბოსტოს ასე უნდა დავჭყლიტოთ, შემდეგ მოვათავსოთ. ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს ქვაბი და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე ყველას შეუძლია რომ თავის გემოზე კარგი ლამაზი ბზომის ქილებში მოათავსოს და მე მაშინ გადავალ უკვე თუ აი ეს კომბოსტო. მაგრამ ერთი შენიშვნა კიდე მაქვს, ნუცა აქ. აი ნახე როგორ წვრილა, ძალიან ძალიან წმინდა თუნდა დაიჭრას რომ, იმიტომ რომ ის ადვილად მოსასრესი იყოს. უნდა ძალიან წვრილა, ძალიან წმინდათ. ნახეთ როგორ წმინდათ არის დაჭრილი და წვრილა და ეს უნდა ძალიან კარგად დიფასში. თან უნდა მარილი ვაყაროთ, სადაც არის. ცოტა ჩავყარო, ხო? А, так უნდა. Ай, ახლა აქ უკვე მარილი უნდა მოვაყაროთ და დავილი დააყაროთ და დავიწყოთ. მაკო, მიდი ქენი და მე დაფილოს დავჭრი. ოღონდ ერთი შენიშნა, ახლა მეც უნდა შენიშნა მივცე ჩემ თავს, როდესაც ჩვენ სადილს ვაკეთებთ და კერცს ვაკეთებთ, მithunes ბეჭდები და მოვიხსნათ და ფშილის ლაქი უნდა მოვიშოროთ აუცილებლად, იმიტომ რომ აი მოვიხსნი, მაგრამ კი ბატონო. და ფშილის ლაქიც მოსაცილებელია, მაგრამ ეს სახში რა თქმა უნდა დიასახლისებს უთხრეთ ხელთათ არის. იცით რა შეიძლება? კაცი არასთან მუშაობ, მე არ ვეთანხმები, მაგალითად. მე არ მიყვარს ხელთათმანით მუშაობა, იმიტომ რომ მე როდესაც ჩემი ოჯახისთვის, ჩემი ახლობლებისთვის, ჩემი სტუმრებისთვის კერც ვამზადებ, იცით, თელს ჩემ კარგ განწყობას და ენერგიას გადავცემ მთლიანად იმ კერც, რითიც უნდა გაუმასპინძლდე ჩემს ახლობლებს. და წარმოიდგინეთ ეს ენერგია, რომელიც პირდაპირ თითის წვერებში იყრის თავს, ხო? რაღაც რეზინის ხელთათმაში უნდა ჩავდოთ. მე ცოტა როდესაც მთელი ენერგია, მთელი გული და სული მოდის ხელებიდან. და რაც თავარია, რანაირი კარგი და საუკეთესო ინგრედიენტისაგან არ უნდა გავაკეთოთ საკვები, იცოდეთ რომ აბსოლუტურად არანაირი აზრი არ აქვს ამას, თუ თქვენ იმას მთელი სულით და გულით არ აკეთებთ. თუ განერვიულებული ხარ, თუ გეჩქარება, თუ თქვენთვის ეს არის ზედმეტი რაღაცა, იმ წუთას არ ახართ ამის ჯობიაც არიელი პური და ყველი მირთვათ, ვიდრე დაუშვათ საკვები გააკეთოთ. ძალიან ბევრი არ ჩავაყაროთ ან მაგასაც არა. არა, უნდა სხვადასხვა რომ წვენი უნდა გამოუვიდეს და თვითონ მე აჰა, ნუ დავატუტიანებთ. მაგრამ რომ მოვსრისავთ უკვე, ხო? სტაფილო სუბოლოს უნდა გეყოს მაკო. წვენიო, კაცო, ვერ გაიგე. ნუცა გეხვეწები, კოვზი მომეც, ის წვნიანი მე როგორ არ გავსინჯო. იქნებდა ეს ისე რომ შეგიყვარდეს. შემიყვარდეს ეს. იცი რა არის? სალომე, შენ თუ მარილი აკლია, შეგიძლია დაუმატო თუ ზეთი გინდა. დაუმატე, თუ გინდა ნიორი გიყვარს და ჩააჭყლიდე, არ არის პრობლემა, უბრალოდ შენ გემოზე შეაზავე. კარგი, მე მინდა რომ ყველაფერი ერთად მოხდეს. მაკო, რა? რატო განელდი? მარილი გინდა რომ ვაყარო კიდე? აა, მე მეკონა უბრალოდ უნდა მო მარილი აკეთო. მარილი ეკლდება, რა თქმა უნდა, მეტრო მე არ გამისინჯავს ისე გავაკეთე. მე რა კარგია? მომწონს. აი ვაჭრაჭი, უნდეს ისე უნდა ვზიო. ხო, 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 აჭრაჭი. რა? იცით რა მომწონს? აი ის რომ ბოლომდე არ არის მოხარშული და რო ხრაშუნობს. ხო, ხრაშუნობს, კი ბატონო. და რა კარგია ეს კაცო. ესე იგი, მოდი იქამდე სანამ საკნეტარება, შე მე კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი ინგრედიენტებს, რომელიც დაგვჭირდება კომბოსტოს წნილის გასაკეთებლად, ერთი მოზრდილი კომბოსტო დაგვჭირდება დაახლოებით ორი სტაფილო ბაჰარის წიწაკა, რომელიც უკვე ერთხელ აღვნიშნეთ, რომ ახლო ნათესაობაში არის შავი პილპილის მარცვლებთან და დაგვჭირდება ასევე რაღაცა მავიწყდება, დაფნის ფოთოლი, მაკო შეგიძლია. მაგრამ მაკო რა უნდა ქნა, იცი? აი კომბოსტო უნდა მო
ჭლიდო და სულ რომ მოჭლიდავ კარგად და წვენი რომ გამოვა სტაფილო არ უნდა ჭლიდო მაგასთან ერთად. სტაფილო ჯერ არ თლიანობას და არღო ჩვენ ხო სტაფილო ძალიან წვრილად ვჭრით ხო და ესეც უბოლოში უნდა გავუკეთოთ მაგრამ ბევრი არ მოგვივიდეს დაფნის ფოტო. კონკი ავარ ნამდვილი ნახე კომპოსტო უნდა ჭლიდო და სტაფილოს არ შევეხ. არ უნდა ჩაგვეყარა ჯერ სტაფილო უნდა ჩავაყაროთ სულ ბოლოს უკვე როდესაც კარგად არის მოსურესილი კომპოსტო იმიტომ რომ აი სწორედ ის გრძელი სტაფილოები არის ძალიან ლამაზი და ხო მართალია კი ამბობ მოკლედ შენ უკვე მზადხარ ოჯახის შესაქმნელად ძალიან ბევრი რაღაცა ის რომ თან ხან მჟავე გემოხდება ხან ტკბილი რაღაც ეს გემოები ერთმანეთში გადადის გადადის და ყველაფერი რაც ორგანიზმს სჭირდება დღის განმავლობაში თქვენ რომ შეჭამთ ახლა რაშია საქმე სალომე კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევზღუდოთ ადამიანი რაც არ უნდა ჭარბწონიანი იყოს არ უნდა უთხრათ რომ იცი ერთი ფიალა ჭამე გაძღომა სიტყვა არის ქართული სალიტერატურო სიტყვა როდესაც ჩვენ ასეთ კერძს ვიღებთ, უნდა გავძღეთ ასეთი კერძით, იმიტომ რომ ჩვენ რაც შეიძლება მეტი ცოცხალი ფერმენტი უნდა მივცეთ ორგანიზმს, რომ შემდეგი კვებისთვის ორგანიზმი უნდა მოვამზადოთ შემდეგი საკვების გადასამუშავებლად. გამიგეთ, ანუ ფერმენტების მარაგი უნდა შევქნათ ორგანიზმში. ამიტომ რატო უნდა შევზღუდოთ, რატო უნდა ვიძახოთ რამდენი კალორია, რამდენი სუფრისკოვსი, რატო როდესაც შეიძლება ეს მთლიანად რამდენიც გინდა არ გაგასუქებს, თუ გას თუ ჭარბწონიანი ხარ გაგახტუნებს თუ არ გინდა გასუქება გრამს არ მოგამატებინებს ანუ მიიღებ იმ საჭირო ფერმენტებს რაც საჭიროა ორგანიზმის საავადმყოფოს მაგრამ შემდეგ საკვებზე უკვე ისევ ერთგვაროვანი უფრო სხვა დაუშვათ ხორცი მიიღე ხო მაგრამ მიიღე მარტო ხორცი დილას დაუშვათ მიიღე მარტო ბურღულეული უფრო რამდენიც გინდა და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იქ 10 სუფრისკოს შეჭამთ 11 ნახევარს რამდენიც გაგიხარდება იმ დღეს რა ხარ სიაზედაც იქნება თქვენი ორგანიზმი და რამდესაც მოიტყოს შეიძლება სულაც ორ სუფრისკოზე მეტი არ უნდოდეს ხო არ კონდეს ორგანიზმს დახარჯული იმდენი ენერგია და ამიტომ ვინ უნდა მიკარნახოს მე რა რაოდენობის უნდა მივიღო თავარია მივიღო სწორად სწორად ვიკვებო და ვიცოდე რა შემდგომარეობს სწორი კვების პრინციპები. ძალიან კარგად დაჭერი შენ. აია. მომწონს ძალიან კარგია. ესე იგი ჩვენი ცოტა დაშველდა. გავდივართ უკვე ბოლოში და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო რომ მაკომ არაჩვეულებრივად იმუშავა. საკომაც არაჩვეულებრივად. თუცა, ეხა შენ აქ რო დადე ესენი ცალცალკე ხო? ჩვენ იმისათვის რომ აი ამას სარგებლიანობა შევმატოთ და არ ვთქვათ რომ არ მიყვარს აგრძალვები და არ ვთქვათ რომ იცი რა აი არ შეიძლება დიდი რაოდენობით მარილს შეიცავს ხო? ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი სახის ვინიგრეტი გავაკეთოთ. არ გავუკეთოთ ძმარი, არ გავუკეთოთ მარილი და ეს მარილი გადავიდეს აქედან თავის საგემოვნებო თვისებებს სიმჟავიანობას აძლევს, თვითონ აძლევს მარილს და გვიყვარს ხო ჩვენ გვიყვარს გემრიელად ყובה და თუ ჩვენ ეს გემრიელი ყובה ავიკრძალეთ საოცარ დეპრესია განვითარდება ჩვენს ორგანიზმში კარგად ჩაჭეჭყა მაგრამ ანუ ყველაფერს გამოვიყენებ გადასარევი ბოლოს ესე იგი ბოლოს ვამატებ ბოლოს 1-2 1-2 1 ცალი ამ შემთხვევაში 1 ცალი სრულებით საკმარისია კი ბატონო აურიოთ ახლა ერთხელ კიდევ რომ ყველგან და დაახლოებით რამდენი დრო დაგჭირდება ქალბატონო ასმათ რომ უნდა ქილაში კარგად ბოლომდე ისე უნდა ჩავჭლიდოთ ჩავპრესოთ დავახუროთ სახურავი და ჩვეულებრივ ოთახის ტემპერატურაზე უნდა დავდგათ რომ დაიწყოს დუღილის პროცესი ცით რა ტემპერატურას გააჩენხა თუ ხელა უცბად დამჟავდება თუ სიგრილეა ცოტა დიდი დრო დაჭირდება მიხვდებით რომ უკვე დაიწყებს შუშხონს რაღაც შამპანურივით შუშხონს დაიწყებს და ეს ამას ახლა რამე უნდა დავასხათ არა ეს ჩავტენოს შემდეგ ეს გამოშებს წვენს ხავს თავისივე წვენს როდესაც დედამთილი შეგეკითხება უნდა დავასხათ თუ არა წყალიო შენ აუხსენი და ასწავლე რომ თავისი წვენი გამოუ გასაგებია აჰა ეგ არის ესე იგი ესე იგი ჩვენ მოდი მოვათავსოთ იქამდე ჩვენ ლამას ყვითელ ქვაბში მასესია და გადაცემის შემდეგ გადავიტანოთ ქილებში და ყველამ შეინახოს და დააზამთროს და ყველამერა მე შევინახა მოდი თქვათ იმიტომ შენ გაგეთებულია მართალია ძალიან სასარგებლოა და რაც თავარი არის კომპოსტოს კეთილთვისებებზე ვისაუბრეთ და სარგებლიანობაზე და აღნიშნეთ რომ არც საშიშარ არის არც არაფერს არ ავნებს და ძალიან კარგი იქნება როცა ყველა სახში მოამზადებს თავის გემრიელ კომპოსტოს ჟავეს და შემდეგ უკვე მეტად
ძალიან ბევრი კერძის შეიძლება, რა ქვია, შეთამაშება. კი, რა თქმა უნდა. ხო, აქეს ახლეს ეს ფანტაზიებზე და ცილების მეფეს, ყველა მიცის, რომ ძალიან მიყვარს. ჯონ ჯონი, ჯონ სერჯონ ჯონი. რამეს ვერ გვეტყვით მისთვისებს. არაჩვეულებრივია. არის ჯონ ჯონი, ამ ჭამს ყავა. უჭნაწლავის ტრაქტისთვის არის. არაჩვეულებრივი. აჰა. დეტოქსიკატორია, ძალიან კარგი, ისეთი, იცით, ისეთ ეთერზეთებს შეიცავს თვითონ, რომელიც ორგანიზმისთვის, აი ძალიან სასარგებლოა. მოკლედ და მით უმეტეს მას ზეცდუმობას ხავთ და ხახს მოვაჭრით, ზამთარში ამაზე კარგი საკვები. კარგია. და მთავარი, მე მგონი ყველა ძალიან გვენიშნა, რომ დავუგდოთ ყური ჩვენს ორგანიზმს, იმიტომ რომ ორგანიზმი ზუსტად კარნახობს რა ჭირდება და შესაბამისად ამით დავგეგმოთ ჩვენი დღის რაციონი. ალბათ ნასმას ძალიან დიდი მადლობა. სულ სხვანაირი ეტოლოგი ნამდვილად. კიდე ერთხელ. კი, ნამდვილად თქვენი საავტორო რეცეპტების გაზიარებისთვის ჩვენ ძალიან დიდ მადლობას გიხდით. შევისვენოთ. შევისვენოთ და რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო. აი ესე ჯერ ჟავე გინდათ მე რეკვილი. არაფერს არ იკლებ.